მოგესალმებით, უყურებთ დღეს მეწარმეგიდგენ ჩადოუფაიციც მეორე ეპიკურ ბრძოლას გიო რასაკეთებ მიესალმე მაყურებლებს. გამარჯობა. დღეს მე ვებრძოლები. ბრძოლები. და კიდევ ასკოლე ბრძოლება. ხო რა. დღეს საკმაოდ გაძლიერებული ვართ მე მგონი. ხო? ია. ო, ლეველზე ხوار გადახვედი. მე 4 ლეველზე გადავედი, მაგრამ 30 მჭირდება და. მე 4 ლეველზე ვართ და ისა რა. მოდი იარაღებს დაგვათვალიერებინებთ. ეხლა შევაგროვოთ ფულს და შემდეგ შევუტევთ ბიჭებს. ეს მინდა ძალიან. ეგ არის გირჩევ მაგას. აი ეს არის, ეს უმატებს ხანჯალს ბოლომდე მე მაქეს. და ეს კიდე ვაფშე ეპე. მაგრამ არა უშავრს. ამხმალით ვერ უბძოლებთ. ან უბძოლოთ? მე ერთი მოხდ. ვაკაცია ჩემთან. ესეც ასე, ეხლა ჩაფხუტი ჩემი საყვარელი ჩაფხუტი. ოე, რა თქვიდა? აუ, რა მოგრაგინდა? მას დავაყენებთ ამას. აუ, ჯობია, თურმე ჯობია. ედა, გიო. ედა, ედა. ეს უმატებს. უპო. აი, აი მის ყიდვას ვაპირებ მე და ნახე ბოლომდე უმატებს და უი მიძა მაგარია და ერთშულიმა. ამის ის ძალიან მაგარია, სწორედ ერთშვალი 360 აქ ჩაცმულობაზე აღარა ლაპარაკი. კი ძალიან ლამაზია. ეხლა შევგროვოთ ამასთვის ფული. ოკეი. და დავიწყეთ. 1200 გვინდა. მაშ დავიწყეთ რა ხანჯალი აქვს ამას. არა. ოო, საშუალოა. ახო. აი, გენი აქვს. აბა წავედი ჩაზღანერად. პირველ ჩვენ შევუტევთ დუელში, იმიტომ დუელში კაი ბერფულს გვაძლევს, დუელი ხო გახსნა. წავიდა. მაგიო, წავიდა. მიდი, მიდიო. მიდი. ბაწავიდა. აა, ერთნაირი ისინი გაქვთ ხე და რა ეპიკურია, ფეხი რა თქმა უნდა. ოპა. გიტრია. მე და მაგრამ. ეგრე მიგნი, ეს შენი ცოცხლია, თქვიანო. უკან წადი. ოპა, უკან წადი ბიჭო. რუ, ელამო. თუ ჩვენ არს უყურებთ, ანუ გიო გეიმერს, გიო გეიმერ გეტყვი მეგონა, ხო? ხო. გიო გეიმერს იქ არის ძალიან ბევრი ვიდეოები, ტრევს ტრეისერი, ხო, ტრევს ტრეისერი რაღაც კაი თამაშია მოგვაწონა და გადავწყვიტეთ რომ გადავიღოთ. მართლაც ესე ყოფილა, არ ვიტყობთ, კაი თამაშია ყოფილა, ამას თქვენ ჩატყობს. ვერავი მომწონს. და რავი რა. ძალიან კაი თამაშია. კიდე რა თამაშებია რავი? რა თამაშები და მოიფიქრე და გიო და თქვი. რა თქმა უნდა, Clash of Clans ეხლა პირველია. Clash of Clans ვარდავ და სულ აღარ გვინდა არხი, ესე არ არის გიო? Clash of Clans? Clash of Clans გარში არხი არა. რა სიხშულე გიო? ოპა. და გდე ერთი პურიზიში. ოპა. ბიჭო, ეგ როგორ აქცემს? მა დუელში ცირას უშურები ხოლმე. აა, მომერა. აუ, ეხლა დიო შენი. შეგათახსირე. ეხლა ეს გიო დაწებული ხელი იყო, ბიჭო. მესამე რაუნდიცა, მაგრამ რა თქმა მესამე რაუნდი ძანდა. მანახე რა. ძანდა წერწოს, ბიჭო. წერწოს მოგერა ეს. ოკეი, ბიჭო. მაგრამ მოგებ შენი. ბიჭო, ხო? ეგრე. გირსი ხა. ბიჭო, რა ქეთი ქეთი ქნევ ხმლებს ის ახან რა ქვია ამას კიდე დუბინკები თუ აუ შენი. ო მომეჩი. და ამაცა. აჰ ხ ხ. ო, გიო ნახე. ოპა. აი ხა თუ ვერ მოუგე. აი გიო ხა ეგა შენი შესაძლებლობის ის არის მაქსიმა. ეგ უნდა მოუგო, თორე? თორე? მე 3 საათი ელოდი არ გინდა. დუეს. ბიჭო! ბიჭო, დროზე. დროზე შენ. ვიტი. So great. ბიჭო, great მოგცა. აე. არა, ეს რა თქმა უნდა, სამას არა, ძალიან ცუდა მოგცა. იმიტომ რომ მეორე დუელში რო ვერ გამიმარჯე, ცუდია. არა, არა, უშოს მაინც ხომ მოვიდეთ. ხა, ხა, ხა. ეხლა შეხვდებით. აუ, ეს კი. რა, გიტრიკი. აა, 3 საათი უნდა მოვიდეთ.
მადე აჰა ახლა ვაზღვევინო ამას მადე მოდი შენი შეკათამოშენახე ციტილა მოდი მოდი ვა შენ ბიჭო აუ ამას რა მომიქნიეთ დროულად ერთლაინ დაუტელი დამაკლო ბიჭო ხადაო შენ ახლა ვიყურია რა რა აუ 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 ძალიან ცოტა სიცოცხლე გვაქვს. აი კაცო. ვა, მაგრამ მიდი, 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 მაგას მოუგებ მე მგონი. ბიჭო, კიდე ნახე. დიდი დაწერეთ კომენტარებში ერთი რაღაც უნდა ვითხრა, რომ კომენტარებს არ წერ. აუ, უკვე რამდენი ვიდეო გადავიღეთ. კომენტარებში არ წერ და ი აქტიურად შენ უნდა მაყურებლებო, თორე თუ არ გამოვა. თუ არ მოგწონს დაწერე და გადავიღებთ ან რამე თქვით რომ არ გვე ჩვენ არ გვეწინება რა არანაირად ხო ეგრია ხო არ გვეწინება გია პირიქით გაგუხარდება რომ ვიგებთ რომ რამე შეცდომები გაქვთ და რამე შეცდომის გამოვაწეროთ შემდეგ ვიდეოში და დავხვეწავთ აუ ეს კიდე რა ნუ შეცდებათ ამიტომ ოპა ოხ შენი ოს მაგარი ილეთი იცის ხოლმე ამა აჰა ისე. გური შემაშტი, ჩოტკლაპანტი, ფაულის. ბროლის აბჯარია. გეგონება, გეგონება ბროლის აბჯარია თქვია. ვერ ვიჭირა. დავერ. ოჰი, ხანჩი. დავერ ხალიო. მაგარი იცუდია რა, არა ბიჭო. აი ესე ცუდი ის არა, ხო, მე ხოლმე არ ნახე. აი მე ბიჭო, გურულო რეიტ ბიჭო აი ხა უყურეს პეცუ ბიჭო ეს რა უჩეი და დამამდე ხი და ბიჭი დაგა აი ეს არ ღიც შემოგარია ეს ყლაპატკუპი გაუდის უსერში გადააყალო ბიჭო მოიგე გადაო ბიჭო პერფექტი არის პერფექტი მომცა აუ რა კაცი ვარ ჩემი აუ მოცავა გეთან სოდა გეხა მოგიტყვი ვაგასა მაგას უნდა უფთხილდე ჯიგარო ფიგარო თორე ეგრე კი არ გამოვა აბა კაგას ყავი აბა უცბა და კუცა თავიზანებზე სისხლის კი ეთყობა უყურე იულოს ვარა კაი გული მოხდა სამ ზეგა რა დიბილობა რა სამასი მოიწია ეს უნდა ითამაშო აიქ ა აი აიქ ანა აქ ვერ ითამაშებ აი ხა იყურეთ აჰა ეს რაღაც მოკა მეხუთე ლეველზია აი ეს იარაღი აი და აი ეს იარაღია უიმე ხა მე მაქ მე ვარ მეხუთე ლეველზე რა და უმაგრესი აი აი არა მეოთხეზია ესა ცია მაგარი იარაღია სამაგარი იარაღია და აი ეს კიდე აი ოღერა მე ყველა ძამ ეს მინდა მაგრამ სადა არის აი თუ როგორ აჩვენება აი ამით ვაფშე აცელავ კაცში აი ნახე შე აუ ეს ეს მაგარია ეს ის რომ მაგარია დამაცო აი ამით ვარ ბზოლო მე იყო ის შეიძლება ვერ ჩათა ვერა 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 ჩათა მმ, ნახე. მე ვქნენ, ცოტა ხანი უნდა მოიცადო ჩიგარო ფიგარო. ფაით. ფაით, ძმაო, ფაით. ეხლა მე ვარ, მე რიშინ. აუ, ამასი მე ხარ. ეხა უყურეთ რა უყურასო. ეს ადვილია ძალიან, აი მე. აგუგუა. ათალია ხერშო დავაკარე, მაგრამ არა უშო. რები, რები, რა კაცო? კასტეტია, კასტეტი. აჰა, ჩე ჯოხები რა.
კარგად და არ დაგავწყვეტ კომენტარები და ასე შემდეგ. შევხვდებით მომავალ ვიდეოში რა.